პირდაპირ ეთერში ვართ, შეგახსენებთ თქვენ უყურებთ კვირის საინფორმაციო ანალიტიკურ პროგრამას მედიატორი ჯემალ მეგრელიძესთან ერთად. ყველას კარგად გვახსოვს 2013 წლის 29 იანვარი. აჭარის შემოსავლების სამსახურის ყოფილი უფროსის გიორგი ემირიძის ქრთამის აღების ბრალდებით დაკავება. გვახსოვს ისიც, რომ ამ სამართლებრივ კავშირში ასლან სმირბას ბათუმის ყოფილი მერის სახელმა და გვარმა გაიჟღერა. ასლან სმირბა მაშინ ბათუმის სალოცმანო სამსახურს ხელმძღვანელობდა. დეტალურად მოვლენების ქრონოლოგია ჩვენ სიუჟეტში. მოწმენდილცაზე მეხის გავარდნას გავდა 2013 წლის 29 იანვარს შემოსავლების სამსახურის ყოფილი უფროსის გიორგი ემირიძის ქრთამის აღების ბრალდებით მოულოდნელი დაკავება. ორმაგად შოკის მომგვრელი იყო ამ საქმესთან იმჟამინდელი სალოცმანო სამსახურის უფროსისა და ბათუმის ყოფილი მერის ასლან სმირბას სახელის გაჟღერება. როგორც მაშინ ითქვა, ეს დაკავება გარკვეულ ძალთა ინტერესებში შედიოდა, რადგან მაშინ ხელისუფლებაში ახლად მოსული კოალიცია ქართული ოცნების რიგებში ემირიძე ერთ-ერთ პრივილეგირებულ ჩინოვნიკად ითვლებოდა და სწორედ მას ჰქონდა დავალებული აჭარაში ქართული ოცნების რეგიონული ორგანიზაციის ჩამოყალიბება. ემირიძის ასეთი ზეახსვლა კი ხელს არ აძლევდა ივანიშვილის კარზე დაწინაურებულ სხვა ჩინოვნიკებს. მაშინ ამ სცენარის ავტორთა და რეჟისორთა სახელებმაც გაიჟღერა, რომელთა შორის იმჟამინდელი აჭარის მთავრობის თავმჯდომარე არჩილ ხაბაძე და პარლამენტის ვიცე-სპიკერი მურმან დუმბაძეც მოიაზრებოდა. ფაქტიდან 6 წლის შემდეგ, როცა ბევრი რამ გადაფასდა და ბევრ რამესაც თავისი სახელი დაერქვა, TV12 ამ დრამატული მოვლენების უშუალო მონაწილეთა აზრით დაინტერესდა. პირველი, ვისაც მომხდარის გახსენება ვთხოვეთ, ბათუმის ყოფილი მერი ასლან სმირბა გახლავთ. კითხვაც ლოგიკურად დავსვით. კაცი, რომელიც ნამდვილი ბათუმელობითა და ვაჟკაცობის სახელით ამაყობდა, იკადრებდა თუ არა ასეთ სიბინძურეში მონაწილეობის მიღებას. არანაირი კავშირი არ ამაქვს და არც ვეგრება ემირიძესთან. ვამაღლა ვაცხადებ ამას, მხოლოდ აქ 30% წელი, დანარჩენს ყველა აქ წილობრივ. აბსოლუტურად 2008 წლის შემდეგ არც ბიუჯეტთან, არც სხვა უწყებებთან, სადაც არის საგადასახადო შემოსავლები, სულ ყველაფერს აკეთებს ბრწყინვალედ. ეს 2013 წლის 29 იანვარს აჭარის ტელევიზიის მიერ მომხდარიდან რამდენიმე საათში ჩაწერილი კომენტარია, სადაც ასლან სმირბა გიორგი ემირიძესთან ფინანსურ კავშირს კატეგორიულად გამორიცხავს და ამბობს, რომ გავრცელებული ინფორმაცია თითქოს გია ემირიძეს შავი ზღვის სალოცმანო სამსახურმა ქრთამი გადასცა, სიმართლეს არ შეეფერება. რჩება თუ არა ასლან სმირბა იმავე აზრზე 6 წლის შემდგომაც, ამას მისი კომენტარიდან გაიგებთ. როდესაც სასამართლო მიდიოდა თბილისში, ერთ სასამართლო გადაიდო, რომ მე სასტიკი ვარ იმას განათქვამი, რომ მე ემირიძისთვის ფული არ მიმეცი. ემირიძის ფული არ მოუთხოვია ჩემთვის მეთქი. ესე მაგ ნათქვამი და შეიძლება ჩვენება ამოიღოთ და ნახოთ იქ. მე გადაიტანეს ერთი თვის შემდეგ. ერთი თვის შემდეგ რომ დამიძახეს, რომ ჩავედი თბილისში მომკიდა ხელი ერთ-ერთმა ადვოკატმა, ამიყვანა პროკურატურაში იმან მომცა ნატაციები, რომ ესე უნდა გავაკეთოთ, ესე უნდა გავაკეთოთ, ესე, რომელიც ჩემს კაცობაში და ჩემს მეტალიზე არ ჩამჯდარა და არ დაждდება არასდროს. და მე თანაბრად შემიძლია ვთქვა, რომ მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ბატონი გია ემირიძეს არც მტერი ყოფილი ვარ და არც მინდა ვიყო არასდროს. უფრო მეტიც, ასლან სმირბა ამბობს, რომ ის ამ სცენარში თავისი ნების საწინააღმდეგოდ გარიეს და ქრთამის გადაცემის ფაქტის საკუთარ თავზე აღება აიძულეს. როგორც ბათუმის ყოფილი მერი ირწმუნება, საჭიროების შემთხვევაში ამ იძულების ავტორთა გვარს სახელებსაც დაასახელებს. ეს გიორგი ემირიძისთვის და მისი ოჯახისთვის, მისი მოდგმისთვის, გინდა ბიძასთვის, უაღრესად დიდ პატივს შემდიდობს მაგაცობდი ცხოვრების ბოლომდე. ერთი მინუსი ის დამრჩა ცხოვრებაში, რომ როცა ბატონი გიას მამა გარდაიცვალა, აცხონოს ღმერთმა. მე მომეცა არ მომეცა იმის საშუალება, რომ მე მივსულიყავი და რაღაცა სამძიმარი მეთქვა იმ ოჯახს. ეს იყო ჩემი უბედურება, ყველაზე დიდი უბედურება. მე რაც სათქმელი იმას ვიტყვი რა. მე სათქმელი ზედმეტი მე არაფერი არ მაქვს არავისთვის. მოკლედ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეს საქმე მთელი 6 წლის განმავლობაში ბურუსით იყო მოცული და უკვე 6 წლის თავზე დღეს 26 იანვარს მედიატორის გადამღები ჯგუფი შეეცადა, რომ ფარდა აეხადა იმ სინამდვილისთვის, რა სინამდვილეც ამ მოვლენების მიღმა იმალება.
შეიძლება ამ თემას პირობითად 6 წლის შემდეგ დარღვეული დუმილიც უწოდოთ, რადგან დუმილი დაარღვია ასლან სმირბამ და დუმილს დაარღვევს დღეს გიორგი ემირიძეც. ორთავე მე წინასწარ გეტყვით, რომ ამ საქმის მსხვერპლნი არიან, თუმცა ამაზე უკვე თავად ისაუბრებენ. გიორგი ემირიძე ჩვენთან უკვე სტუდიაში იმყოფება. საღამო მშვიდობისა ბატონო გიორგი. ძალიან დიდი მადლობა ბევრი მოლაპარაკების შემდეგ, რომ დავთანხმდით და მონაწილეობთ დღეს გადაცემაში. ორმაგად მადლობა. მე ვიცი თქვენი პოზიცია რამდენად რთული იყო, თქვათ, ამ ნაბიჯის გადმოდგმა დღეს, მაგრამ ჩვენი მეგობრობაც ალბათ რაღაც როლს თამაშობს იმაში, რომ მე უნდა ვიყო დღეს თქვენთან ძალიან ობიექტური და იმედი მაქვს, რომ თქვენს ობიექტურად მიაწვდით ინფორმაციას ჩვენს მოსახლეობას. პირველ რიგში მოგიკითხავთ, როგორ ახართ ბატონო გიორგი? მოგესალმებით ბატონო ჯევალ, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს, ჩემთვის ასეამონა თქვენს ტელესტუდიაში ყოფნა. არამიშავს, ვარ კარგად, შრომობ და უკმაყოფილო არა ვარ ამ ცხოვრებაში. თუმცა ძალიან ბევრი პერიპეტია გადაიტანეთ, ძალიან ბევრი ტკივილი გადაიტანეთ. როგორ ფიქრობთ? ალბათ დაუმსახურებლად, ხომ? რა თქმა უნდა დაუმსახურებლად, მაგრამ ალბათ უნდა განმეულო ეს ნაბიჯის ცხოვრებაში. ბატონო გია, იმ მოლაპარაკების პარალელურად, რომელსაც ჩვენი პროდიუსერები თქვენთან აწარმოებდნენ და ცდილობდნენ, რომ დავთანხმებოდეთ დღეს ინტერვიუზე და მოსულიყავით მედიატორის სტუდიაში, ჩვენ ანალოგიურად ვცდილობდით დაგვეთანხმებინა ინტერვიუზე ასლან სმირბა. პრაქტიკულად მე დავაანონსე, რომ ამას 6 წლის შემდეგ დარღვეული დუმილი ჰქვია და თქვენთვისაც სიურპრიზი იქნება ის კომენტარი, რა კომენტარიც ასლან სმირბამ ჩვენს ტელეკამერებთან გააკეთა. მე ახლა პირდაპირ ეთერში შევთავაზებ ჩვენს მაყურებელს და თქვენთვისაც საინტერესო იქნება, რას ფიქრობს ეს ადამიანი 6 წლის შემდეგ, როგორ აღმოჩნდა იგი მსხვერპლი ამ ამბების და შემდეგ უკვე ჩვენ შეგვიძლია გავაგრძელოთ დიალოგი ამ ფორმატში. ხოვთ, ვაჩვენოთ ვიდეო. მე არანაირი დოპუსკი არ მქონდა უშუალოდ სამინისტროში, რომ შევსულიყავი ან ხვედელიძესთან, ან ვინმესთან. ხვედელიძე იყო მაშინ ხელმძღვანელი ამ უძღვების. ამიტანეს კი არ ამიყვანეს, ამიტანეს იმ სართულზე, სადაც შევხვდი ხვედელიძეს და ზუსტად იმან რომ დაიწყო საუბარი, ზუსტად 2 წუთში რომ მიმოვიხედე, არჩენი სერგო ბერიძე, არც გარდაცვლილი, არჩენი მალხაზიასემი და არავინ არ ყოფილა იქ. ესე იგი დამტოვეს მარტო. ზუსტად მიდიოდა 1 საათის განმავლობაში ჩემი აჟიმოა, რომ მე ასლან სმირბამ უნდა მივცე ფული გიორგი ემირიძეს. იქ იყო ჩემიდან უარი ნათქვა მე ამას. 1 საათის შემდეგ იძახებენ პირველი სართულიდან ერთ-ერთი განყოფილების უფროს, თუ საჭირო იქნება ამის გვარსაც დავასახელებ, იძახებს ხვედელიძე და პირდაპირ ეუბნება კაბინეტში. წაიყვანეთ თქვენთან ასლან სმირბა და იქ გააკეთეთ ის რაც გასაკეთებელი. ჩამიყვანეს პირველ სართულზე, აქედან აჯიმები, იქიდან აჯიმები, დილის ხდება ეს, დილის საათებში. გახდა დღის 2 საათი, გახდა დღის 3 საათი, გახდა დღის 5 საათი, გახდა 10 საათი. არანაირი ის არ მიიღეს ჩემსგან, დადებით. ღებულობდნენ უარყოფის ყველაფერს. შეიძლება თუ მოითხოვა იმ კაცმა, რატო ჩემთან არ მოითხოვა? მე ვიყავი სალოცავი სამსახურის უფროსი. მე მივედი სამსახურში, დამხვდა მალხაზიასამიძე ოფიციალურად, დამხვდა სერგო ბერიძე ოფიციალურად და მითხრეს, რომ ესეთი წინადადება შემოვიდოდა. ჩემთან თქვენთან წინადადება რომ შემოსულიყო, თქვენთან არ შემოვიდოდა. შემოვიდოდა ჩემთან მეთქი უთხარი. და ამის შემდეგ მე მქონდა ვიღაცებთან შეხვედრა საუბარი და ესეთი რაღაც არ ყოფილა. მე ერთი რაღაცი თქვა შემიძლია, როდესაც სასამართლო მიდიოდა თბილისში, ერთ სასამართლო გადაიდო. რომ მე სასტიკი ვარი მაქვს იქ ამათქვამი, რომ მე ემირიძის ფული არ მიმიცი. და ემირიძის ფული არ მოუთხოვია ჩემთვის მეთქი. ბატონი გია ემირიძის არც მტერი ყოფილი ვარ და არც მინდა ვიყო არასდროს. თუ ვინმეს რაღაცა ჭირდება, მე მტრობა შემიძლია და სხვანაირი გადადგმული ნაბიჯი შემიძლია გავაკეთო, მაგრამ მე ამის გაკეთება ასლან სმირბას არ მჭირდება. მე მჭირდება ის, რომ გაკეთდეს რეაბილიტაცია. ბატონო, გაკეთდეს რეაბილიტაცია ბატონი გიორგის ასლან სმირბასი და ჩვენ ერთმანეთს ხელს ჩამოვართვან, სადაც საჭირო იქნება და რა იქნება საჭირო, მე ამ ნაბიჯს გადავდგამ და გავაკეთებ ისე, რაფრით საჭიროა. ოფიციალურად არავის არ მიმართავ, როდესაც ტელევიზიაში კეთდება ესეთი განცხადება, გამოიჩენოს კეთილნება პროკურატურამ კაცო.
და ისაკნას ამოიღოს საბუთები გადამოწმოს და გაუკეთეს იმ კაცას რეაბილიტაცია. ამაზე უკეთესი რა იქნება, რომ როდესაც ასთან სმირბა თქვენი კეთილმოყვარე ქალაქის მერი, ამდენი უწყების ხელმძღვანელი, მე არ ვიქნები ჩირგშესმული ვიღაცის და ვიღაცისგან. მე მზადა ვარ ამისთვის და მე მით უმეტეს გიორგი ემირიძისთვის და მისი ოჯახისთვის, მისი მოდგმისთვის, გინდა ბიძასთვის უაღრესად დიდ პატივს ვცემდი და ვზმაკაცობდი ცხოვრების ბოლომდე. ახლა ერთი რაღაცის გულობისთვის ჩირგი შეისხა ასთან სმირბამ, პრობლემა ასთან სმირბა ამის მიმცემი იყო და მიგრები. ჯერდი რომ მიმცემი ყოფილიყავი, მიგრები ყოფილიყავი, საიდან უნდა მქონებოდა ეს თანხა. ეს თანხა მათი ბოტანელი ხო იყო ეს თანხა ყველაფერი. და რატო აშევებენ ამას, რატო აშევებენ ასთან რაღაცა წინაპირობა ხომ და არაფერი წინაპირობა არ აქვს. ღმერთმა ყველას მის ამბავში გამომარჯვეს. ჩვენ შევხვდებით, მოურიგდებით, დავრიგდებით, ამას არსებითი დიდი მნიშვნელობა შეიძლება დღეს არ იქნება, მაგრამ ხოლმე უნდა გვავიწყდება ჩვენ კიდევ ის რომ ჩვენ შვილები გვესდება, ბატონგიასაც შვილები ესდება. მე შვილები მყავს, ჩემ ბიჭი კაპიტნის მესამე თანაშემწე. გოგო ექიმი მყავს თბილისში. ამას ხო რაღაცა ის ხომ და მივცეთ დადებითი შეხედვა რა გვერდით კაცური ნაბიჯი გადადგმული ცხოვრება. აი ამაზეც ვფიქრობ და ყველაფერზე ვფიქრობ რა. აი ასეთია ასლან სმირბას ბათუმის ყოფილი მერის კომენტარი 6 წლის შემდეგ. პრაქტიკულად მან dumili daargvia და ახლა ჩვენ სტუდიაში ამ შემთხვევის მსხვერპლი გიორგი ემირიძე გვყავს. შეგახსენებთ ბატონი გიორგი დაკავების მომენტისთვის ხელმძღვანელობდა აჭარის შემოსავლების სამსახურს. 0790 800-959 ჩვენი სტუდიის ტელეფონი, თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ პირდაპირ ეთერში და დაუსვათ შეკითხვები ჩვენი გადაცემის სტუმარს. ბატონო გიორგი, თქვენ მოისმინეთ ასლან სმირბას პოზიცია, პრაქტიკულად ამ კაცმა დაადასტურა ჩემი ეჭვი იმისა, რომ ისიც არის მსხვერპლი, რომ მას თქვენთვის გთამი არ ჩაუდებია, ეს ყველაფერი გააკეთა სოდმა და ასლან სმირბას იძულებით ააღებინეს თავზე. თქვენ რას ფიქრობდით აქამდე? აი რა გქონდათ გულში? ძალიან მძიმეა მოსასმენად ახლა რასაც უყურებდი და მე მესმის თქვენი აბსოლუტურად თქვენს მდგომარეობაში შევდივარ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მოხდა ის რაც მოხდა. ყველაფერს ველოდებოდი, მაგრამ ესეთ რამეს არა. ყველაფერს ვიყავი მზად, მაგრამ ის ახლა გთამით მომიცილებდა რაღაცა თავიდან ეგეთ რამესთვის მზად ნამდვილად არ ვიყავ, იმიტომ რომ გამორიცხული იყო ეს ჩემი მხრიდან ეგეთი საქციელის ჩადენა. რაც შეეხება თვითონ ფაქტს, ჩემთვის არ არის ახალი ის, რომ სმირბა აიძულეს, იძულებული გახადეს, იმიტომ რომ სასამართლოზე მან აღიარა ეს ყველაფერი დეტალურად, სხვათა შორის ამის სასამართლოს ოქმებიც არსებობს და იქ დეტალურად აქვს აღწერილი თუ როგორ რა და გვარებიც კი აქვს ჩამოთვლილი მას და იქ განაცხადა რომ სხვა გვარებსაც დაახასიათებდა როგორც ეხლა საჭიროების შემთხვევაში. მართალი გითხრათ, მე მეგონა რომ იქ პროცესი დამთავრდებოდა ჩემი და ანულირება მოხდებოდა იმ ბრალდების რაოდენობაც იყო ჩემს წინაშე დაყენებული, მაგრამ ერთი თვის შემდეგ განახლდა პროცესი, ისევ დაიბარეს სმირბა და მას შეაცვლევინეს როგორც თვითონ ამბობს ჩვენი ანუ ისევ ჩვენ საწინააღმდეგოდ იქ რაღაცა ნუ ყოფილად საწინააღმდეგოდ არა, მაგრამ ისიც მართალია, რაც ერთი თვის წინ თქვიო და რასაც ეხლა ვამბობ, ისიც მართალი არის. მე მაშინ მივხვდი, რომ ძალიან დიდი ცვლილებას ჰქონდა ადგილი და პირველ პროცესზეც ანუ დიდი წნეხი ჰქონდა მასაც, ხო? პირველ პროცესზეც საკმაოდ მკაფიოდ ჩანდა დამოკიდებულება მის მიმართ და გამოიკვეთა ის, რომ იძულებული გახადეს ის, რომ გაიკეთებია ესაც გააკეთა. მიუხედავად იმისა, ამას ველოდებოდი მე თუ არა. მისგან არ ველოდებოდი ესეთ რაღაცას წარმოუდგენელი იყო ეს ჩემთვის. კარგი სხვა თემა. ნუ ალბათ იყო ესე საჭირო, რომ ვიღაცას უნდა მოვიცილებიე და დავალება იქნება აბიოსნად შესრულებული რაღაცების მხრით.
აი ბატონო გიორგი, სიუჟეტშიც განვაცხადეთ ჩვენ და პირველი დღიდანვე, პირველი წუთებიდანვე ახლა ქრონოლოგიურად რომ დავალაგოთ მოვლენები, საზოგადოებაც საუბრობდა იმაზე, რომ ეს არც სმირბას ბრალი იყო და მით უმეტეს არც გიორგი ემირიძის აქ სხვა უჩინარი ხელი მართავდა ამ პროცესებს. თქვენ თუ გაქვთ მსგავსი ეჭვი და ვიზზე ფიქრობთ, ვინ იყო ამის უკან? იცით რა არის, რა თქმა უნდა, ეჭვები არის, რა თქმა უნდა, არის მოსაზრებებიც. მაგრამ ყველა ეჭვს და ყველა მოსაზრებას ჭირდება თავისი ფაქტობრივი დადასტურება, ალბათ დამეთანხმებით თამაში. ალბათ ამ სიუჟეტების შემდეგ დაინტერესდება ის, ვინც ვალდებულია რომ დაინტერესდეს და საჭიროების შემთხვევაში ისინი დაადგენენ იმ გვარებს თუ საიდან მოდის ეს დაკვეთა. თუმცა მინდა შეგახსენოთ ბატონო გიორგი, რომ თქვენ დანაშაული აღიარეთ. რა მიზეზით, რატომ? თქვენ არ იყავით დამნაშავე, როგორც თქვენ ამბობთ და რატომ აღიარეთ დანაშაული? დანაშაული ვაღიარე 3 წელიწად ნახევრის შემდეგ, ბატონო ჯემალ. მე უკვე ვიმყოფებოდი საპატიმროში, ჩემ და სამწუხაროდ მე ოჯახიდან გავიგე 1 წლის იქ ყოფნის დროს, რომ მამაჩემის ჯანმრთელობის მდგომარეობა იყო სავალალო და მე დამოუკიდებლად ყველასგან მივიღე გადაწყვეტილება, ავშევ თანხმობრივად ოჯახს, მივიღე გადაწყვეტილება იმაზე, რომ მეღიარებინა დანაშაული და აღიარების შემთხვევაში მე ვიცოდი, რომ დაჩქარდებოდა ჩემი თავისუფლებაზე გამოსვლა და მე ამითი მომეცემოდა საშუალება და შანსი, რომ ცოცხალი მამა მენახა. ესეც მოხდა. აღიარების შემდეგ გამოსვლის დღიდან მე 3 თვე მამის გვერდით ვიყავ. და მამაც ძალიან მალე გარდაიცვალა, რამდენადაც მე მახსოვს. ბატონო გიორგი, ამ ყველაფრის შემდეგ, როცა თქვენ გათავისუფლდით ციხიდან, აი გავიდა 3 წელზე მეტი, ხო, თქვენი გათავისუფლებიდან, რაც თავისუფლებაზე ხართ. იყო თუ არა რომელიმე პოლიტიკური პარტიისგან შემოთავაზება, რომ ოპოზიციური მაქვს მხედველობაში, დამდგარიყავით მათ გვერდით და უკვე ოპოზიციიდან გაგეგრძელებინათ თქვენი მოღვაწეობა. ამ 6 წლის მანძილზე რა თქმა უნდა იყო ამ შემოთავაზება, დაჭერამდეც, ანუ სანამ საფორმე პირველი ინსტანცია საქალაქო სასამართლო მიმდინარეობდა 25 თვის მანძილზე. რა თქმა უნდა იყო შემოთავაზება, სანამ დამაკავებდნენ და იცით რა არის, ჩემ მდგომარეობაში მყოფი ადამიანი, ის ვინც აი ესეთი ბრალდებით იყო დაკავებული და ჯერ კიდე გასამართლებული არ ვიყავი, არ იყო დადგენილი სიმართლე, მე თავს ვერ მივეცი უფლება, რომ გამეგრძელებია ან ოპოზიციურ, ან იგივე პოლიტიკურ პარტიაში, სადაც ვიყავი, ისთვის საიდანაც მოხდა ესეთი ჩემი ესეთი ფორმით გამოსვლა. მე გადავწყვიტე მაშინ, რომ პოლიტიკაში საერთოდ არ ყოფილიყავი და ამაზე რძევარ დღესაც. სხვათა შორის კმაყოფილი ვარ ამაზე. მაგრამ თუ საიდუმლო არ არის, საით იხრება გიორგი ემირიძის სიმპათიები, როგორც მოქალაქის, როგორც ერთი რიგითი ბათუმელის. როგორც მოქალაქის სიმპათიები იხრება იქ, სადაც არის საზოგადოება და სადაც არის ჯანსაღი აზრი. და სად არის საზოგადოება და ჯანსაღი აზრი, ბატონო გიორგი? ჯანმრთელ ცხოვრებაში, ჯანმრთელ შრომაში და კეთილსინდისე დამოკიდებულებაში საქმის მიმართ და ადამიანებს შორის ურთიერთობაში, სწორ ურთიერთობაში. აი ეს არის ჩემი ადგილი. გასაგებია, მოდით მე აუცილებლად მინდა კითხოთ ისევ იმ თემას მინდა დავუბრუნდე, რაოდენ ძიმეც არ უნდა იყოს თქვენთვის, მაგრამ რადგან დავთანხმდით ამ ინტერვიუზე, მე ვფიქრობ, რომ მორალურადაც ხართ მზად, რომ გვიპასუხოთ. რა ურთიერთობა გქონდათ დაკავებამდე ასლან სმირბასთან და უშუალოდ სალოცმანო სამსახურთან? სალოცმანო სამსახურთან არავითარი დაკავშირი არ გქონდა, ბუნებრივია და ვერც მექნებოდა. ის იყო ჯანმრთელი გადამხდელი, სწორი გადამხდელი ბიუჯეტთან ანგარიშსწორებით. ჩემი თვითონ შემოსავლების სამსახურში ჩემი ყოფნა იყო დროებითი და იგი იყო ერთგვარი საფეხური სხვა თანამდებობაზე გადასცემის, ამიტომ იქ ჩემი ყოფნა იმისთვის არ იყო, იქ არ ვიყავ იმისთვის დანიშნული, რამე საქმე მიკეთებია კონკრეტულად კი, რა თქმა უნდა, ორგანიზაციულ საკითხებს ვუყურებდი, რა თქმა უნდა, საკითხების მოწესრიგებაში ვიყავი ჩაბმული, ზოგადად საკითხების მოწესრიგებაზე საუბარი,
თუმცა ესეთი შემოწმებები ორგანიზაციებში შესულები და ასე შემდეგ არც მაშინ და არც დღეს აჭარის შემოსავლების სამსახურის ნებისმიერი სტრუქტურის კომპეტენციაში არ შედის. ეს ყოველთვის დინდება თბილისიდან და ჩემი სურვილიც რო ყოფილიყო მე ვერ შევამოწმოდი და ვერც ვიქნებოდი ის ადამიანი დაინტერესებული და შესაბამისად ვერც გთამს მოითხოვდით საზღაურად და ამის შესახებ თვითონ სალოცავ სამსახურის ყველა თანამშრომელმა იცოდა. სხვათა შორის ეს განცხადება ასლან სმირბამაც პირველივე წუთებში გააკეთა რომ კომპანია სუფთაა და ჩვენ არ გვჭირდება არავისთვის გთამის მიცემა იმისთვის რომ რაღაც გავასუფთავოთ. კი ბატონო მაქსაკეთში ნახულობთ ეთანხმებიან. ბატონო გიორგი, მე ძალიან კარგად მახსოვს 2013 წელს, როცა უკვე ქართული ოცნება ახალი მოსული იყო ხელისუფლებაში, თქვენ არ ვიცი საიდან დაგევალათ აჭარაში რეგიონული ორგანიზაციის ფორმირება. საამისო მუშაობაც ჰქონდათ დაწყებული. თუ საიდუმლო არ არის ამ გადასახედიდან, საიდან მოდიოდა ეს დირექტივა და ვისი ხელმძღვანელობით ხდებოდა ეს ყველაფერი? იმიტომ მე მახსოვს პიროვნებებიც დაგვიდასტურებს ალბათ ჩვენს მაყურებელს შორის არიან ბევრი, ვინც მაშინ თქვენი ხელმძღვანელობით ამ პარტიის რიგებში წევრიანდებოდა. დიახ, რა თქმა უნდა, ეს კონკრეტული მითითება მიღებული ჰქონდა თბილისიდან და სხვათა შორის მინდა აღნიშნო, რომ იქ დავალება და ეგ მითითება მხოლოდ მე არ მიმიღია, მიიღო ყველა ქართული ოცნების დამფუძნებელმა, მაშინ იმ პერიოდში დამფუძნებელმა და დამეთანხმეთ, რომ ცოტანი მაშინ არ ვიყავით აჭარიდან, თუმცა მე აჭარიდან არ ვიყავით დამფუძნებელი, ჩემი ადგილი არ გამოინახა აქ და მე ვიყავი თბილისის ერთ-ერთი უგუნდა დამფუძნებელი ქართული ოცნების და დამევალ როგორც მე, ისევე სხვა ასე ვთქვათ დამფუძნებელს ქართული ოცნების, მაგრამ მოხდა ის, რომ როცა მე ჩავერთე ამ პროცესში, საკმაოდ არ ვიცი ხა, თქვენ მოგესწენებათ კარგად, იმიტომ რომ ქობულიჩი რომ ვიმყოფებოდით, თქვენაც ზამდებოდით იქ და საკმაოდ მასშტაბური და ძალიან კარგი შეხვედრა ჰქონდა ქობულეთის მოსახლეობასთან. დიახ. თქვენ ეს გააშუქეთ კიდევაც და თქვენ ამაში საკმაოდ კარგი როლი ითამაშეთ კიდევაც და სხვათა შორის ეგ იყო დასაწყისი იმ კარგი აბიჯების, როცა აქცენტი გაკეთდა ახალგაზრდა და ისეთ თაობაზე, ვინც ქართული ოცნების წევრი, ჩემი მოსაზრება იყო უბრალოდ ის, რაც მე უნდა შემეთავაზებია თბილისისთვის, ცენტრალური ოფისისთვის. იყო სხვა შეხვედრებიც ქალაქში და შემდეგ დაჩქარდა როგორც ჩანს პროცესი. ბატონო გიორგი, მაყურებელი გვყავს ხაზზე, გთხოვთ შემოვიყვანოთ მაყურებელი, საღამო მშვიდობისა, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დიახ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ზარისთვის, წარმატებები თქვენს. ხომ არ უპასუხებთ ჩვენს მაყურებელს. დიდ მადლობას მოგახსენებთ მოსწორებლებისთვის და მადლობთ. დიდი მადლობა. გავაგრძელოთ საუბარი ბატონო გია, ვიყავით იმ ნაწილზე, რომ უკვე შედგა ორგანიზაცია, პრაქტიკულად ადამიანებმა მოიყარენ თავი და კარგი ადამიანები იყვნენ. აი მე ერთ ღამეში შეიცვალა რაღაც, გამოხდა. იცით რა არის, ნუ ალბათ რაღაც ინტერესთა კონფლიქტი მოხდა, სად და როგორ ალბათ არ არის ახლა მაგის ეგ ჯობია დაინტერესდები ის ადამიანები და ის ორგანიზაციები, ვისაც ეს უფრო კონკრეტულად ევალებათ ამის კეთება და ალბათ ვიღაცისთვის ხელი შემშლილი გავხდი მე აქ ადგილზე და არა ცენტრალურ ოფისში. მოდით მე გავხსნი ბჭყალებს და ვიტყვი რომ მაშინ დასახელდა და ითქვა კიდეც ძალიან ბევრგან და ბევრჯერ რომ თქვენ გიპირებდნენ აჭარის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე გამწესებას, ითქვა ისიც რომ ბათუმის მერად გამწესებას გიპირებდნენ. თქვენამდე თუ იყო ეს ხმები მოსული და თუ გძნობდით შინაგანად რომ ამას ეს ყველაფერი ისე კარგად და კეთილად ვერ დამთავრდებოდა, როგორც თქვა თქვენ და თქვენს მოკეთეებს უნდათ. იცით რა არის, ხმები ჩემამდე მოსული იყო ნამდვილად, რომ აი ესეთი ინფორმაცია იყო გავრცელებული აქ ადგილზე რეგიონში
მაგრამ ის ფაქტი რომ ბუნებრივია მოდით მაყურებელი ვყავს ხაზზე ნუ დავალოდინებთ გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გამარჯობათ ძალიან დიდი მადლობა მე ვფიქრობ ეს გადაცემა რეაბილიტაციას მოახდენს ორთავე პიროვნების იმიტომ რომ ჩვენ პატარა ქალაქში ვცხოვრობთ და ნამდვილად არ გვაწყობს დაპირისპირებული მხარეები ჩვენს ქალაქში მადლობთ ზარისთვის დიახ ბატონო გია გავაგრძელოთ კითხვაზე პასუხი ასე რომ ნუ ალბათ თვითონ ის ფაქტი რაც მოხდა ნამდვილად მოულოდნელი იყო ჩვენთვის და არ ველოდებოდი მე თავშივე აღნიშნე და დღესაც რთულია ეს ჩვენთვის მოსასმენად და საყურებლად ბატონჯებოდ ალბათ დამეტანქვები თამაში მაგრამ მოხდა ის რაც მოხდა და ალბათ ეს ვიღაცას ჭირდება გასაგებია ბატონო გია ის კომენტარი რაც დღეს ჩვენი ეთერისთვის ასლან სმირბამ გააკეთა მე ვფიქრობ აუცილებლად უკვე საკმარისი დოკუმენტია ღიად სატელევიზიო ეთერში გაკეთებული კომენტარი იმისთვის რომ რაღაც გარემოებები შეიცვალოს და ვთქვათ ახლა მაინც 6 წლის შემდეგ სამართლიანობა აღდგეს ჩვენ პარალელურად გეგმავდით რა დღევანდელ გადაცემას კომენტარი ვთხოვეთ საქართველოს ანტიკორუფციული პალატის თავმჯდომარეს იურისტ პაატა შავაძეს, რომელსაც ჩვენ ახლა უკლებლიურ თავაზობთ ჩვენს მაყურებელს და ალბათ თქვენთვისაც საინტერესო იქნება. მე დღემდე გამაჩნია შინაგანი რწმენა იმისი, რომ ვერცერთ შემთხვევაში ამის ჩამდენი გიორგი ვერ იქნებოდა. ასლანსაც ძალიან კარგად ვიცნობ, ძალიან დიდ პატივს ვცემ მათ ოჯახსაც, მათ გვარს, ყველას. ძალიან გამაუცებელი იყო ამ ორი ჩემთვის ძალიან ძვირფასი ადამიანის ესეთი სამართლებრივი კავშირი. იმთავითვე მე როგორც იურისტს დამებადა ეჭვი და ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი იყო ამ საქმეზე მოგეხსენებათ და შესაბამისად არავის მე პირადად არ მჯეროდა ეგ რომ ეგ რეალობას შეესაბამებოდა და თავიდანვე მე მქონდა ამის რწმენა რომ აქ ვიღაცის ხელიერია. რაც შეეხება ბატონი ასლანის მხრიდან სურვილს იმისაც რომ ითანამშრომლოს დღეს საზოგადოებასთან თანამშრომლებას დავარქვია მას პირველ რიგში მე და მისი ერთგვარი აღიარება იმისი თუ რეალობა რაც უკავშირდებოდა სუსის იმჟამინდელი ხელმძღვანელობის მხრიდან თუ ასეთი რამ განხორციელდა და მე მჯერავს რომ ეს ალბათ სინამდვილეს შეესაბამება იმიტომ რომ ასლან სმირბა ის კაცი არ არის მოგეხსენებათ რომ რაღაც ჰაერში ისროლოს სიტყვები და დაუსაბუთებლად ისაუბროს რაიმეზე აქედან გამომდინარე ხვედელიძე რომელიც დღეს სოციალურ ქსელში წარმოჩენილი ყავს თავი როგორც მე არაფერს არ ვაბრალებ მას ღმერთმა დამიფაროს უბრალოდ დაინტერესდა შესაბამისი ორგანოები ამის თაობაზე რა ხდებოდა რეალურად და ხვედელიძე დღეს განწირულის სულის კვეთებით არის წარმოჩენილი ჩვენ საზოგადოებაში და მიკვირს თუ ასეთი რაღაცების მაგნისია ხვედელიძე მაშინ რაშუაში იყო ხელისუფლება რომელმაც ის სახში გაისტუმრა სამსახურიდან მაშინ მით უფრო ცოტა მეტი ღონისძიებებიც არის გასატარებელი მის მიმართ არა თუ მარტო სახში წასვლა მე მგონი რაღაც სამართლმოებაც უნდა მიმდინარეობდეს მე მინდა ვთხოვო საქართველოს მთავარ პროკურორს პირადად დაინტერესდეს ამ ფაქტით ჩვენც როგორც საქართველოს ანტიკორუფციული პალატა რაკი ასეთი მასალა არსებობს უკვე ჩვენც დავიწყეთ შესწავლას და მოკვლევას ამ მიმართებით შესაბამისი ყველა ჩვენი სამსახური დაინტერესდება არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება დანაშაულის პროვოკაცია ეს არის დანაშაული როდესაც ადამიანს იმეტებ ჩერეთი რამოდენა ჩირკს ცხებ ადამიანს რომ ასეთი ბრალდებით დამეტებული იყოს პრაქტიკულად და მიდის ციხეში და მეორეც ძალიან უხერხული მომენტი არის ეს თვითონ ფსიქოლოგიურადაც ვიცი იმიჯის მხრივაც ადამიანთან იმართებაში და ვინც დაავალა ვინც შექმნა ეს ყოველივე სცენარი ვინც დადგა ვინ იყო მისი რეჟისორი ვინ იდგა იმ რეჟისორის უკან კიდევ გამოძიებამ უნდა შეისწავლოს ეს ამიტომ მე მინდა კატეგორიულად ვუთხრა
თადუმაძეს, რომ აუცილებლად დაინტერესებს ამ ფაქტით, იმიტომ რომ ეს საკმაოდ რეზონანსული თემაა და მახსოვს მე მთელი ჩვენი რეგიონი ფეხზე იდგა ამ ფაქტთან დაკავშირებით და მართლაც მეხის გავარდნა იყო ეს და არც ერთ შემთხვევაში არ იქნება სწორი, რომ თავიანთმა პროკურატურამ არ განიხილოს, არ შეისწავლოს და არ შეამოწმოს ბატონი ასლანის მხრიდან მითითებული გარემოებები და არ მიეცეს მას თავარი საგამოძიებო უწყების მხრიდან ჯეროვანი სამართლებრივი შეფასება. თუ ეს ასე არ მოხდება, მაშინ ჩვენ უკვე ვიფიქრებთ იმას, რომ სადღაც თავარი პროკურატურის შესაძლო ინტერესიც იყო იმ დროს შეიძლება ვიღაც ზის კიდევ იმოდენა შენობაში, რომელსაც არ სურს ან ვერ სურს აი ამ დონემზე გამოსვლა, რომ ვიღაცებამდე კიდევ არ გავიდეთ. ეგ მომენტია. თუ კი ამ საკითხს არ შეისწავლის თავარი პროკურორი, ამ საკითხს შეისწავლის თქვენი მონამორჩილი, როგორც ქვეყნის თავარი ანტიკორუფციონერი და მე ვიბრძოლებ იმისათვის, რომ რეალობა დავდოთ და საზოგადოებას, რა თქმა უნდა, უთხრათ უნდა სიმართლე. აი ასეთი გახლავთ საქართველოს ანტიკორუფციული პალატის თავმჯდომარის იურისტის პაატა შავაძის კომენტარი, რომელსაც არ შეიძლება არ დაეთანხმო და მე ვფიქრობ, ჩვენ დღევანდელ საღამოს განმავლობაში საკმაოდ საფუძველი შევქმნით იმისა, რომ აუცილებლად მოხდეს ამ ორი ადამიანის და განსაკუთრებით გიორგი ემირიძის რეაბილიტაცია. და როგორც მაცნობებენ, ჩვენ ახლა სატელეფონო ხაზზე ვყავს ასლან სმირბამ. მოგესალმებით ბატონო ასლან. მოგესალმებით ბატონო ასლან. ალო. დიახ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. ხომ არ დაამატებდით რაიმეს თქვენს ნათქვამს ბატონო ასლან, გისმენთ? მე არაფერი არ ვუწევია, მაგრამ მე ისეთი ნათქვამი გადაგაცნო. უჩვენე როდესაც მე რაღაცას გიაკვირთ რა. გესმენჩამი. გვესმის, ისაუბრეთ. ოღონ ტელევიზორს მოშობდით. მე არ მერიდება და მე არ მეშინი არა. ეს ზაბალ ვინც მოიტანა ჩემთა, უშიგო პირდაპირ მოყოლებული მალხაზ დიასამიძე. მალხაზ დიასამიძე. დიდი მადლობა ბატონო ასლან. თუმცა მამაძე ძირი აბდეს ვიცი. აი დოქტორ დაფტერი დოქტორი ისევა. გავხელობები და მე თათოქია დუადა დისპატიცენდი. მამაძე სულიკოსა მის მოწმენდა დაყოლა. და ეს დააუმახო. მე კიდევ ბოქიცას ვისწი, მაგრამ ბოქიცას ვისწი. და მე რო კასურათა მასწავლებლად დავწერა. და გემრიელა დიაროსა. მე თუ რამუში განოცებ რეპორტის გოჩი რამუში. ბატონო გიორგი, უნდა და არასწორ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ასლან იმისთვის, რომ მოგვეცით საშუალება გვეთანამშრომლოთ თქვენთან და ასეთი საინტერესო კომენტარები გააკეთეთ დღევანდელი ეთერისთვის. მე ვფიქრობ, თქვენი ეს ჩართულობა ჩვენს გადაცემაში დიახ. ბატონო ჯება. დიახ. მე გეტყვი, ბატონო, მომავალ გავა შეიძლება ეს გავა შეიძლება ეს გავა შეიძლება ამ მე თქვენთან დამწყები ჩასწრე, ბატონო ჯერასები იქაცები ჩასწრე. ჩემი კაცობით მე რა თქმა უნდა მოჭრე. ყველაფერს ვიყვი. ბოდიშის მოხდაშემია, აპოზიციალური შემიძლია და კაპიტულის ვერი ამბობ. არა ნაკლები, თვითონებია, შემოგდანაკლები, არაფერი გამიგებია ხოლმე. ისე გავუგებია ბატონო. მიდიძებდა ბატონიასთან, ეს ბევრია საკეთებო პროცესიკება. და ჩვენ ორი კაცი, თუმცა მე ასა სირვა და ურამი ემირიძის პირი ემირიძე და გავზრდა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო ასლან ჩართვისთვის. მე იმედი მაქვს დადგება დრო და თქვენ ხელს ჩამოართმევთ ერთმანეთს. კარგად ბრძანდებოდეთ, უნდა დაგემშვიდობოთ სამწუხაროდ. აი ასეთია ასლან სმირბას პოზიცია, რომელიც მან ვერ მოითმინა, ეთყობა გვიყურებდა და დამატებით გააკეთა ჩვენი ეთერის განმავლობაში. ბატონო გია, ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება, მაგრამ ვიდრე დავამშვიდობებოდეთ ერთმანეთს, დარჩენილი წუთები, თუმცა მაყურებელი გვყავს ისევ ხაზზე, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ.
მოგესალმებით. გისმენთ პირდაპირ ეთერში ხართ. მერაბლადაძე, ჯერამ. პათოლოგია მოგესალმებით. უფლებადამცველი მერაბლადაძე, გისმენთ. მე ცოტა ძალიან შევავედი. ძალიან დავიწყებულება ხანაშია, რამე ხო არ გამომჩამეთქი, მაგრამ ნუ რაც მოვისმინე, ის საკმარისი არის, რომ რაღაც დასმა გამოვიტანო და რაღაც ისე მომეჩვენა, რომ ფია რაღაცას მაინც აი ბოლომდე გახსნილი არ არის და არასახელებს თუ იმ ადამიანებს თუ ვინმე იყო მონაწილეობა მისაზე, არის გამევინ გაიმეტა ეს ადამიანი და თუ აპირებს საერთოდ რატო აი სტრასბურგში არჩევნებს, რატო არ შეაქვს სასამართლოში მე როგორც უფლებადამცველი მზადვარ, რომ ჩემი ტრიბუნა დაუთმო მას და იმის გვერდში დავდგე თემა ბათუმეცის რომ ამას გია როგორც აქტივებს და ახლა მე ჩემთვის მოლოდნელი იყო ის ხოთები რო ახსენებს ვიცი ახლა მაგას ძალიან ბევრი ჩადენილი და თურმე ჩვენი გიას გაუგებრებაში რაღაცა ცვლილი ქონია მიგებოდა საერთოდ თუ აპირებს სამართლის პოვნას უაპირებს გია გასაგებია ბატონო მერაბ გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის იმედია ბატონი გია გიპასუხებთ გისმენთ ბატონო გია მადლობა ბატონო მერაბ ესეთი მხარდაჭერისთვის ნახოთ როგორ განვითარდება მომავალში მოვლენები და რა თქმა უნდა ჩემთვის მნიშვნელოვანია რეაბილიტაცია და რეაბილიტაციისთვის რა თქმა უნდა მე ყველაფერს გავაკეთებ დღევანდელი დღე რაც ბატონი ჯემალის დამსახურება არის როგორც შეიძლება ალბათ მოგწევს მაგის საშუალებას რომ ეს დღეს დადგეს და მე ამისთვის ვიბრძოლ ჩვენს გვაქვს იმედი რომ ეს დღე დადგება და აუცილებლად ამ გადაცემის შემდეგ აუცილებლად დაინტერესდებიან შესაბამისი ორგანოები მაყურებელი გვყავს ხაზზე გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ დიდი მადლობა თქვენს როგორც ვიცანი ხმაზე უფლებადამცველი მერაბ ღოღობერიძე გვეხმიანებოდა უპასუხოთ ნუ ჩემი საქმიანობა რა თქმა უნდა ვარ დაკავებული ბიზნესით ვარ ჩემ მეგობრებთან ერთად ჩემ ერთ მეგობართან ერთად რომელიც დიდი ხნის მეგობარია ბატონი ალი ბაკურიძე ვაკეთებ და სხვა მეგობრებთან ერთად ვაკეთებ საქველმოქმედო საქმიანობას ვეწევით შექმნით საქველმოქმედო ფონდი და ვემსახურებით და ხელს ვუწყობთ აჭარიდან სამხრეთ ჯავახეთში კერძოდ ნინოწმინდის რაიონში გადასახლებულ აჭარულ დასახლებებს ქართულ მოსახლეობას ჯერჯერობით კარგად გამოვდის ჩვენ ეგ და მე ამით მოხარული ვარ ასე რომ საკმაოდ კარგად დატვირთულები ვართ და მე მადლიერება ვუხსა რომ ჩვენ ეგ საქმე წამოვიწყეთ და ამ საკითხავად დაკავებული პოლიტიკური მიზნები რა თქმა უნდა სამომავლოდ არ გამოიჩინა თქვენ თუ ამას გულისხმობთ არა ვარ დაინტერესებული იმიტომ რომ არაერთხელ ვიგემე პოლიტიკაში ყოფნით ყველა სიურპრიზი და ტკივილი ეს მე მგონი ალბათ დამეთანხმებით რომ საკმარისზე მეტია ბატონო გია მე უკვე გადაცემა უნდა დავასრულო ხომ არ გაქვთ კიდე რაიმე საქმედი ჩვენი მაყურებლისთვის მოდით ერთგვარად შევაჯამოთ დღევანდელი დღე ჩვენი დიალოგი მე ვფიქრობ ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა და ძალიან ბევრ რამეს ავხადეთ ფარდა თუმცა თქვენ ბოლომდე გახსნილი არ ახართ დამპირდით ბატონო გია რომ ცოტა ხანს გაივლით რაღაც ადაპტაციის პერიოდს და მოემზადებით მე უკვე უფრო ღიად და უფრო გამართულად სასაუბროთ, იმიტომ დღევანდელ ეთერში მე აბსოლუტურად მესმის ბევრი რამ თქვენთვისაც მოულოდნელი იყო და თქვენთვისაც სიურპრიზი იყო. მოდით დაველოდოთ მოვლენების განვითარებას ბატონ ჯევან. მე პირველ რიგში მადლობა მინდა თქვენ გადაგიხადოთ ესეთი სიუჟეტისთვის, ესეთი მართლაც სიურპრიზი იყო ჩემთვის. ყველაფერს ველოდებოდი, მაგრამ აი ესეთ რამეს ნამდვილად არ ველოდებოდი. მე მინდა მადლობა გადაუხადო საზოგადოებას ესეთი მხარდაჭერისთვის იმ ადამიანებსაც, ვისაც ჯეროდა თუ არ ჯეროდა, იმიტომ რომ არის ადამიანი და არის თავისი აზრი, მაგრამ მიუხედავად დროისა, მიუხედავად კევილისა, სიმართლე ყოველთვის გინდება და მე ამის იმედი მაქვს. ვიაროთ სწორ გზაზე და ვიაროთ ერთად.
დღეს კოლეგებთან ერთად საუბრობდი და სხვათა შორის მე ვიყავი ერთ-ერთი, ვისაც პირველი დღიდან არ სჯეროდა იმისა, რომ გია ემირიძემ აიღო ქრთამი და ასლან სმირბამ მას მანქანაში ჩაუდო ქრთამი და ეს სცენარი რომ დადგმული იყო, ამაში ეჭვიც არ მეპარებოდა, კიდევ ერთხელ დავწმუნდით და ვიდრე დავემშვიდობებით ერთმანეთს, სმირბამ კიდევ ერთი სახელი და გვარი გააჟღერა, მალხაზ დიასამიძე. ვინ არის ეს პიროვნება, რა ურთიერთობა გქონდათ მათთან და რა ინტერესი შეიძლებოდა გქონოდა მას თქვენს მიმართ? მალხაზ დიასამიძე იყო დღეს არის თუ არა, არ ვიცი, ვერ გეტყვით, ვერ გავხსენებთ, იყო ისი თანამშრომელი, იყო ისი ორგანიზაციის წევრი, სადაც ის მუშაობდა და ის ურთიერთობა მქონდა, რაც შეიძლებოდა, რომ აი ასლანთან ერთად მე ვინმესთან სხვასთან მქონოდა ურთიერთობა. ასლანის გარეშე მასთან კავშირი არ მქონდა, ერთ-ორჯერ იყო ჩემთან კაბინეტში მოსული და ეგ იყო და ეგ მეტი არაფერი, ნახოთ საბურავდით აბსოლუტურად ტექნიკურ დეტალებზე, რაც სასამართლოშიც გაჟღერდა აბსოლუტურად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ მონაწილეობა მიიღეთ ჩვენს გადაცემაში. მე ვიცი და მესმის, რომ არ იყო ეს იოლი საქმე და ამიტომ ცოტა ბევრ ხანს დავჭირდა თქვენთან მოლაპარაკებები, თუმცა მე ერთს ვიტყვი და დავადასტურებ, რომ ჩვენი გადაცემის სახელწოდება მედიატორი და ისე როგორც არასდროს მედიატორმა დღეს 29 იანვრის წინ 25 იანვარს თქვენ დაპატიმრებიდან 6 წლის თავზე თავისი მისია ნამდვილად შეასრულა და ლოგიკურ შედეგსაც მივაღწიეთ. ამით მედიატორი დასრულდა, მედია ანუ ხიდი ხალხსა და ხელისუფლებას შორის კვლავ თქვენს სამსახურშია. ნუ დაგზარდებით, დაგვირეკეთ, მოგწერეთ.